მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამნავ ჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა „გვირის აქცენტი“. დღეს ჩვენ ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევის შესახებ ვისაუბრებთ. კვლევა კი უმცირესობებისადმი სტუდენტების განწყობებს ეხება. ჩვენი გადაცემის სტუმრები სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები თაკო თუმანიშვილი და ანა არუთუნიანი არიან. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. კვლევა TDI-ის 6 უმაღლეს სასწავლებელში და მათ შორის ახალციხის უნივერსიტეტშიც ჩაატარა. არა, თვისობრივი კვლევა 2016 წლის ნოემბერში დაიწყო და 2017 წლის აპრილში დასრულდა. ამ ხნის განმავლობაში ჯამში სულ 96 სტუდენტი გამოიკითხა. კვლევის სახელწოდება „სტუდენტების განწყობა უმცირესობებისადმი და მედიის როლი“, თუმცა დღეს ჩვენ განსაკუთრებით ყურადღება სტუდენტების განწყობებზე გავამახვილებთ. კვლევას იცნობთ, როგორც ვიცით, თქვენ დაკოესწრებოდით კიდეც შეხვედრას და როგორც გამოიკვეთა, კვლევის ფარგლებში ძირითადი განწყობები უმცირესობების მიმართ არის წინააღმდეგობრივი და როგორც კვლევაში ვკითხულობთ, ეთნიკური და რელიგიური ჯგუფებისადმი განწყობების გამოხატვის დროს შეიმჩნევა რელიგიური განსხვავებებისადმი ნაკლები ტოლერანტობა. მოკლედ, ძირითადი რაც არის, არის ის, რომ არის უფრო წინააღმდეგობრივი განწყობა სტუდენტებში უმცირესობების მიმართ, არ აქვს მნიშვნელობა ეს არის რელიგიური, ეთნიკური, სექსუალური უმცირესობა თუ ასე შემდეგ და შედარებით ნაკლებად ტოლერანტულები არიან სტუდენტები. ჩემი კითხვა იქნება ასეთი: კვლევის ფარგლებში ახალციხეში გამოკითხეს სულ ორი ჯგუფი, რომელიც 8 სტუდენტისგან შედგებოდა და მე მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად შეიძლება ამ კვლევაზე დაყრდნობით ვიფიქროთ, რომ სტუდენტების უფრო მეტი ნაწილი ფიქრობს ისე, როგორც არის ამ კვლევაში. თავად კვლევის ავტორები ამბობენ, რომ არ შეიძლება ამ კვლევის მიხედვით განზოგადებით საუბარი, თუმცა ჩვენ თქვენი მოსაზრება გვაინტერესებს ამის შესახებ. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეს შედეგები ჩემთვის მოულოდნელი არ ყოფილა, იმიტომ რომ როგორც იცით, სხვადასხვა პროექტებში ჩართული ხშირად გვაქვს ხოლმე დისკუსიები ამ მიმართულებით, ვახორციელებთ სხვადასხვა პროექტებს და თითქმის ყველა დისკუსიის დროს, ყველა პროექტის დროს მაინც დაახლოებით იგივე სტატისტიკა იკვეთება ხოლმე. ის ადამიანები, რომლებიც თქვა ჩემსავით ჩართულები არიან, შედარებით უფრო ტოლერანტულები არიან, თუმცა ადამიანების უმრავლესობა და მონაწილეთა უმრავლესობა მაინც ნაკლებად ტოლერანტულია და მიიჩნევს სხვადასხვა უმცირესობებს გარკვეული საფრთხის შემცველად, ამიტომ ეს შედეგები ვფიქრობ, რომ შეგვიძლია განვაზოგადოთ კონკრეტულად ახალციხის კვალობაზე, იმიტომ რომ თქვა თუ შევადარებთ პროპორციულად, მაინც იგივე შედეგს მივიღებთ. ანუ ფიქრობთ, რომ შეიძლება ამ კვლევის განზოგადება. ანა, საინტერესოა თქვენ რას ფიქრობთ ზოგადად თქვენს გარშემო, თქვენი თანატოლები, თქვენი ჯგუფელები, კურსელები, რამდენად ტოლერანტულები არიან და რამდენად შემწყნარებლები არიან უმცირესობების მიმართ. რა დამოკიდებულებები აქვთ მათ ზოგადად უმცირესობების მიმართ და შემდგომ უფრო რაღაცა შევეცდებით, რომ კვლევას მიუყვეთ გადაცემის მიმდინარეობისას. ჩემი აზრით, წინა წლებთან შედარებით დღესდღეობით უფრო კარგი ვითარება, თუმცა მე ვგულისხმობ ეთნიკურ უმცირესობებს. რელიგიურ უმცირესობებთან მიმართებაში უფრო რთული ვითარებაა და საერთოდ სექსუალურ უმცირესობების გახსენებაც არ უნდათ, იმიტომ რომ ძალიან ცუდი დამოკიდებულება აქვთ მათ მიმართ და ხშირად ჩვენც ვიცით, რომ ხორციელდება მათზე ფსიქოლოგიური, ფიზიკური და სხვა სახის ძალადობა. და ჩემ მაგალითზე მე მქონია უფრო მოზარდობის და მოსწავლეობის პერიოდში დღესდღეობით ძალიან ანიშვიათად ხდება, რომ ჩემზე ვთქვათ ზეწოლა მოახდინო ფსიქოლოგიური, ფიზიკური. რა ტიპის ზეწოლა განხორციელებულა თქვენზე როგორც ეთნიკურ სომეხზე? ამას ამ კუთხით განხორციელებულა რაღაცა ზეწოლა, ამას გულისხმობ? დიახ, შეიძლება პირდაპირ არ იყოს განხორციელებული, მაგრამ არა პირდაპირი დისკრიმინაცია ყოფილა. შეიძლება განათლების კუთხით, რადგან ეთნიკურად სომხებს და ზოგადად ეთნიკურ უმცირესობებს, არაქართველებს აქვთ ძალიან ბევრი შესაძლებლობები განათლების კუთხით და აქედან გამომდინარე ხშირად განაცხადებენ, ანუ ამობენ ამაზე პროტესტს, რომ სხვადასხვა პროგრამებია. დიახ, 4+1 კი. დიახ, 4+1 ერთად ვისწავლოთ ქართული ენა და ასე შემდეგ. და ჩემ მეგობრებ ამის გამო ხშირად ხდება ხოლმე გარკვეული დისკრიმინაცია, ამის კი რა თქმა უნდა ხდება და ეროვნებით ქართველები, ქართველი სტუდენტები ხშირად ახსენებენ, რომ სომხებს და აზერბაიჯანელებს უფრო მეტი შესაძლებლობები აქვთ ვიდრე თქვათ ჩვენ და ჩვენს ქვეყანაში, ამას აღნიშნავენ. და ეს როგორ მოქმედებს თქვენზე? ჩემ უკვე მივეჩვია სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ესეთი ტიპის ადამიანებთან ურთიერთობაც არ მინდა, რომლებიც ესე აზროვნებენ. ჩემთვის საერთოდ უმცირესობა სიტყვა არ არსებობს.
ყველა თანასწორია და ყველას აქვს თანაბარი უფლება და შესაძლებლობა. ეხა თიკო თაკო ანა მახსენა რელიგიური უმცირესობები კვლევის მიხედვით მოკლედ რაღაცნაირად რიგით პირველი რელიგიური უმცირესობები მოდის და რელიგიური უმცირესობებისადმი თავენდი განწყობების დროს სტუდენტები ამბობენ ასეთ რაღაცას ციტატას წავიკითხავ ჩვენთან ეთნოსი ძირითადად რელიგიასთან ასოცირდება და ეს ასი არის მაგალითად თურქი აუცილებლად მუსულმანიცა აზერბაიჯანელიც მუსულმანია ქართველი თურქია ქართველი თუ მქვია, უცებად მართლმადიდებელი უნდა ვიყო. ესეთი რაღაცები არის. ანუ მუსლიმებზე საუბრისას თურქეთან სიახლოვეზე აკეთებენ მაგალითად სტუდენტები უფრო აქცენტს და ფიქრობენ, რომ ეს ქართული დენტობასთან არის შეუთავსებელი. აი საინტერესოა, თქვენს გარშემო ახალგაზრდებს რამდენად აქვთ ეს განწყობა? ზოგადად საზოგადოებაში არსებობს ესეთი სტერეოტიპი, რომ თუ ადამიანი არის მუსულმანი, ის უნდა იყოს თქვა თურქი, არ არის, ანუ ყოველ შემთხვევაში ქართველი არ არის. თუმცა ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა უკვე იცვლება ეს ტენდენცია და ფიქრდებით იმაზე, თუ რეალურად ვინ არის, რეალურად ქართველია თქვა ის აჭარაში მცხოვრები ადამიანი, ან არჩი ქართლში მცხოვრები ადამიანი, რომელიც შეიძლება იყოს არამართმადიდებელი, მაგრამ იყოს ქართველი. ახალგაზრდები უფრო მეტად უკეთიგებენ ამას, იმიტომ რომ თქვათ იგივე საქართველოს მოქალაქეები არიან ისინი, ეროვნებითაც ეთნოსიც ქართველები არიან, უბრალოდ აქვთ განსხვავებული რელიგია, იმიტომ რომ მაინც ისტორიულად თვლიან, რომ ეს ქართველი ასოცირდებოდა ქრისტიანთან. თუ არიან მუსლიმები და კი, უნივერსიტეტში ჩემს ჯგუფში არიან სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლები, მათ შორის მუსლიმებიც და რატო კითხეთ ეს, აი როგორია ურთიერთობები, როგორია მათი კურსელების ჯგუფელების დამოკიდებულება მათ მიმართ? აი რა ხდება უნივერსიტეტში, რა ხდება დაუშვათ იგივე გნებავთ თუნდაც როცა მიდიხართ ერთად სადმე, სასადილოში გნებავთ როცა შედიხართ კაფეში, ანუ რაღაც აი როგორია ეს განწყობები? ურთიერთობების დონეზე თითქმის განსხვავება არ არის, იმიტომ რომ ჩაულობრად ერთად თქვა ჩავაბარეთ, ერთად დავდივართ ყველგან, გვაქვს ერთნაირად მეგობრული ურთიერთობა თქვა ყველასთან და საერთოდაც რამდენიმე დღის წინ გავიგე, რომ თურმე ის ადამიანი იყო თქვა არ ყოფილა მართმადებელი, იმიტომ რომ არც გვაინტერესებს რეალურად რა რელიგიის არის. ყოველ შემთხვევაში მე საუბარი მაქვს ჩემს ჯგუფს და საკმაოდ მეგობრულები ვართ ერთმანეთის მიმართ, მაგრამ რატომ გკითხეთ ეს? კვლევის ავტორიც ახსენებდა პრეზენტაციისას, რომ თავდაპირველად სტუდენტები განსაკუთრებით აკეთებდნენ გამოკითხვის დროს კვლევის მიმდინარეობის პროცესში დადებით მხარეებზე აქცენტს, თუმცა როდესაც კვლევის ავტორი ჩაუღრმავდა, აღმოჩნდა, რომ აი მაგალითად ურთიერთობებთან დაკავშირებით, იმიტომ გკითხეთ, რომ აღმოჩნდა, რომ საერთოდ არ აქვთ მათ ამ თემებზე საუბარზე და არ საუბრობენ ისინი ამის შესახებ. ანუ როგორ ფიქრობთ, რატომ? ხომ არ გაურბიან ეს, ხომ არ არის რაღაცა? ზუსტად ამაზე ვაპირებდი საუბარს. ანუ რეალურად უნივერსიტეტში თითქმის არასდროს არ ხდება ან რელიგიაზე საუბარი, ან რაღაც ჩვენს შეხედულებებზე ამა თუ იმ ჯგუფის მიმართ და ასე შემდეგ. ამაზე თითქმის არ ვსაუბრობთ, არის ტაბუირებული თემა. ნელ-ნელა იხსნება, რომ და თქვათ იგივე მსგავს შეხვედრების დროს, როდესაც საჯარო ლექციები ტარდება უნივერსიტეტში ან რაიმე დისკუსია, ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ, მაგრამ არასდროს არ გვისაუბრია მაგალითად რომელი ადამიანი რომელი რელიგიის წარმომადგენელი იყო. და თუ ვიცით რომელი რელიგიის წარმომადგენელია, მაშინ მე როგორ ფიქრობენ ხოლმე ზოგიერთი სტუდენტი, რა განსხვავებაა ჩვენ შორის? ისინი სხვები არიან, ჩვენ ვართ რა. და მსგავსი დამოკიდებულება შემდგომში იკვეთება ხოლმე, როდესაც მოულოდნელად გაიგებენ, რომ თურმე ვიღაც ყოფილა სხვა რელიგიის წარმომადგენელი, მაგრამ ურთიერთობების დონეზე, როდესაც ვთქვათ მეგობრები არიან, მაინც შედარებით ნაკლებად და არის ეს რაც განსხვავება და დისკრიმინაცია თან შემოსა ტაბუ, რაც არის გარკვეულწილად ტაბუირებული თემა რელიგია და რაღაცა ნაკლებად ცდილობენ ახალგაზრდები გამოავლინონ ის, რომ ისინი არ არიან მართლმადიდებლები, გულისხმობ იმას, რომ ისინი არ არიან ესე ვთქვათ მოდის უმრავლესობის წარმომადგენლები. როგორ ფიქრობთ, აი რატომ, რა განაპირობებს ამას? ალბათ შიში, იმის შიში, რომ ისინი გარიყულნი იქნებიან ძალადობის მსხვერპლნი, შეიძლება რომ სხვა სტუდენტების მხრიდან, ამ შემთხვევაში მართლმადიდებლების მხრიდან მოხდეს მათ მიმართ ზეწოლა, ჩაგვრა, ფსიქოლოგიური ან ფიზიკური ძალადობა და ასე შემდეგ. ყოფილი ასეთი მაგალითი გახსენდებათ თქვენ რაიმე ან დაცინვის, ან ბულინგის, ან რაიმე მსგავსი ფაქტი ხომ არ გახსენდებათ? რელიგიური ნიშნით? დიახ, რელიგიური ნიშნით. რელიგიური ნიშნით არა. არ ყოფილა ხომ? ძალიან კარგია. კიდევ ერთი რაზეც ასე ვთქვათ არის საუბარი,
კულევაში და ეს რაღაცნაირად ჩვენს რეგიონს განსაკუთრებით ესე ვთქვათ ეხმიანება, ეს არის სალოცავების საკითხი. მაგალითად ერთ-ერთი რესპონდენტი კულევაში ამბობს, რომ საქართველოში მეჩეთებისა და ეკლესიების რაოდენობა არ შეიძლება რომ იყოს თანაბარი და ჩვენ ვიცით რომ იგივე მინარეთის და მეჩეთის და ზოგადად სალოცავების საკითხთან დაკავშირებით ადიგენის მუნიციპალიტეტში რა რთული კონფლიქტები ჰქონდა და ეს საკითხები იყო საკმაოდ ხმაური ანუ ჩვენს რეგიონთან მიმართებაში. Так, раз пикробт, моди თვითონ თქვენ რას ფიქრობთ? უნდა ჰქონდეს თუ არა საქართველოში ყველა კონფესიის წარმომადგენელს სალოცავის აშენების უფლება? Я ჩემთვის ვფიქრობ, რომ ყველას უნდა ჰქონდეს იმის გაკეთების უფლება, რაც მას უნდა, რა თქმა უნდა, გარკვეული საზღვრების ფარგლებში, ანუ გულისხმობ იდეალურად, ამას გულისხმობ. ხო, გულისხმობ, რომ თანასწორები უნდა იყვნენ და რა თქმა უნდა, უნდა იყოს პროპორციულად. ახლა თუ არის მაგალითად უმრავლესობა მართლმადიდებელი, რა თქმა უნდა, ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა იყოს ანუ იმ ადამიანებისთვის საკმარისი თქვა სალოცავი, რამდენი მართლმადიდებელიც არის. ანალოგიურად სხვა რელიგიის წარმომადგენლებისთვის. ანუ გულისხმობ ამაზე, რომ უფრო მეტი იქნება მართლმადიდებელი არ და ნებისმიერი კონფესიის წარმომადგენელი, სალოცავი მეტი დაჭირდება. ამას ანუ მეტი დაჭირდება, იმიტომ რომ მეტად ადამიანს რაოდენობრივად გულისხმობ, თუმცა ლოცვის უფლება, რა თქმა უნდა, ყველას აქვს და ყველას უნდა ქონდეს იმის უფლებაც, რომ ქონდეს რა თავისი სალოცავი, იმიტომ რომ მე არ მაქვს უფლება ვინმე შეუზღუდო რაიმე უფლება და ეს მათი უფლება უნდა ქონდეთ როგორც სალოცავი, ასე უნდა შეეძლოთ ლოცვა. არც პირადად ჩემი დამოკიდებულება ეს არის, თუმცა გუშინ კვლევის პრეზენტაციის დროსაც გამოიკვეთა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამის წინააღმდეგია და იქაც იყო რა გარკვეული რაღაცა დაპირისპირება. როდესაც უკვე დაიწყო დისკუსია, ბევრმა დააფიქსირა მოსაზრება და პოზიცია, რომ ქონდეთ თქვათ მუსლიმებს მეჩეთი, ან იგივე რაბათი ვახსენეთ გუშინ პრეზენტაციის დროს, სადაც ერთად არის ეს ყველა სალოცავი და რა მოხდება უცბად, რომ აღმოჩნდეს რაბათის ტერიტორიაზე მოქმედი მეჩეთი და მოქმედი თქვათ ქრისტიანული სალოცავები. Ха, та реакციები მოყვა დარბაზშივე ამ საკითხებს. რაც ჩემი აზრით საკმაოდ სამწუხარო ფაქტია, იმიტომ რომ როგორც მე ვთვლი, თქვა ჩემს რელიგიას უპირატესად ანალოგიურად თვლიან სხვა რელიგიის წარმომადგენლები თავიანთ რელიგიას და ეს უნდა გავიგოთ. არ ნიშნავს იმას, რომ თუ სხვა რელიგიის წარმომადგენელია, ისე ვთქვათ, მტყვანია, იმიტომ რომ როგორც ჩემთვის არის ის ახლო და ძვირფასი, თქვა სხვისთვისაც ანალოგიურად არის თავის რელიგია. ანუ არ უნდა შევზღუდოთ ერთმანეთი. ანუ დღეს ჩვენ ძირითადად ვსაუბრობთ სტუდენტების განწყობების დამოკიდებულებების შესახებ და აი როგორი განწყობებია იგივე სალოცავებთან დაკავშირებით თქვენს გარშემო ახალგაზრდებში, სტუდენტებში. მე შემთხვევით არ მიხსენებია ადიგენში არსებული კონფლიქტები ბოლო 3-4 წლის განმავლობაში, ეს თემა მუდმივად ტრიალებს. აქ სამი ისეთი კონფლიქტი იყო, რომ მივიქციეთ მედიის ყურადღება და არა მხოლოდ მედიის და ასე შემდეგ. აი რა განწყობებია წყობები ამ თვალსაზრისით თქვენს გარშემო ახალგაზრდებში და სტუდენტებში? როგორ ფიქრობენ ისინი? უნდა ქონდეთ თუ არა ყველა რელიგიის და კონფესიის წარმომადგენლებს სალოცავების აშენების უფლება? ჩემი აზრით ცუდი განწყობა, ჩემს ირგვლივ, რასაც მე ვხედავ, დავეთანხმები თაკოს, რომ ნებისმიერ პირს მიუხედავად ეროვნებისა, რელიგიისა და ასე შემდეგ, აქვს თავისი რელიგიის გამოხატვის უფლება თავისუფლად. თუმცა სტუდენტების მხრიდან მე ამას ვერ ვხედავ, რომ ანუ ისინიც ასე არ ფიქრობენ, თუმცა არასამთავრობო სექტორი ძალიან აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით, ტარდება ცნობიერების სასამაღლებელი კამპანიები, სხვადასხვა ტრენინგ სემინარები, მაგრამ მაინც ახალგაზრდებში არის, ანუ ისინ მაინც განასხვავებენ სხვა რელიგიის წარმომადგენლებს. აი არასამთავრობო სექტორის ფუნქციას და როლს და მნიშვნელობას ასევად მიუბრუნდები, თუმცა მანამდე მინდა გკითხოთ, როდესაც საუბარია ეთნიკურ უმცირესობებთან დაკავშირებით, ისევ კვლევის ფარგლებში ვსაუბრობთ, აქ გამოიკვეთა მოკლედ საკითხი ასე, რომ რაღაცნაირად ისინი, ვინც ქართველები არიან, არიან უფრო პრივილეგირებულები და თითქოს ქართველების და მართლმადიდებლების დაჩაგვრის ხარჯზე მოდის, ესე ვთქვათ, მათთვის მეტი პრივილეგიის მინიჭება. ამ კონტექსტში ხაზგასმით იქნა აღნიშნული, რომ დაუშვათ მათ უფრო მეტად ასაქმებენ, დაუშვათ, ვიდრე ეთნიკურ ქართველებს. აი თქვენ რას ფიქრობთ და თქვენ თანაცავცებად დავსვამ იგივე შეკითხვას სანა. ჩემთვის ცოტა იყო სახალისო იყო ეს მოსაზრება, იმიტომ რომ ყველა ადამიანს, იგივე სამართლებრივი კუთხით თუ წავალთ, ყველა საქართველოს მოქალაქეს აქვს თანასწორი უფლებები და არ მესმის ახლა შეიძლება პიროვნულად თქვათ ვიღაც არა
ეთნიკურად ვთქვათ არაქართველი, მჯობდეს მე და რატომაც არა, რატო არ უნდა მიიღონ ის სამსახურში და რატო უნდა მიიღონ მე. როგორ უნდა იყოს შეიძლება ამაზე ვსაუბრობ, როგორ არის თქვენ, როგორ ხედავთ, როგორ არის ამ თამას? მე ვერ აღვიქვავ ამ მხრივ დისკრიმინაციას, იმიტომ რომ როგორც წესი ვთქვათ, კი არის თქვათ იგივე პატრონი ყავს სადღაც სამსახურში და მიიღება ეს შეიძლება ეცოდოთ, მაგრამ შეიძლება ბალებში პატრონი. ჩემი აზრით როგორც ვმუშაობთ, რაც ოდნაც გვაქვს და რა შესაძლებლობებიც გვაქვს, ზუსტად ამის მიხედვით ხდება დასაქმება. გარდა იმ პატრონის თქვაც და მაშინ როგორ ვფიქრობ, საიდან მოდის ეს კვლევაშიც ჩანდა, არსებობს ზოგიერთი ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლები, რომლებიც ბევრად უფრო შრომის მოყვარეები არიან ვიდრე ქართველები. ისინი ამბობენ, რომ კვლევის დროსაც აშკარად გამოიკვეთა ეს მაგალითად. მაქვს ეს ციტატა, რომ სტუდენტები ამბობენ, რომ სომხები არანაირ საქმეს არ თაკილობენ, ბევრს შრომობენ და ამიტომ მათთან შედარებით ყოველთვის მეტი ფული აქვს, თავად კი უნივერსიტეტის დამთავრებას და თანამდებობებს ელოდებიან. აი ზუსტად ამ ციტატის მერა და მე როგორ ფიქრობენ, რომ ქართველები ვარ დისკრიმინაციულები და ჩვენ ჩაგრავენ და ვიღაც ხვებს თქვა სხვა ეთნიკურ ჯგუფებს პრივილეგიას ანიჭებენ და არანაირად არ ხდება, იმიტომ რომ მეც რა 17 წლიდან მუშაობ და არასდროს არ შემქმნია პრობლემა და არასდროს არ მქონია ამ ხრივ რაიმე პრობლემა და რატო იმუშავე შენც, ისწავლე შენც და გექნება პრივილეგიაც, გექნება ფულიც და სამსახურიც. რატომაც არა, ჩემთვის მართლა სასაცილო იყო ეს. აი როგორ ფიქრობთ თქვენ, ანა, საიდან მოდის ესეთი აღქმები ახალგაზრდებში და სტუდენტებში, რომ რაღაცა მეტად პრივილეგირებულები არიან, მაგალითად ისინი, ვინც არ არიან ქართველები და თითქოს ეს როგორც უკვე აღნიშნე, მოდის რაღაცნაირად ქართველების და მართლმადიდებლების დაჩაგვრის ხარჯზე, როგორც ფიქრობენ სტუდენტების ნაწილის ნაწილი. ეს რა თქმა უნდა ბუნებრივია, ეს არის სტერიოტიპული აზროვნება, საზოგადოებაში ჩამოყალიბებული აზრები, რომლებიც უჯდებათ ახალგაზრდებს, შეიძლება ოჯახიდან, სკოლიდან და ასე შემდეგ. შეიძლება ახალგაზრდებზე ზემოქმედებას ახდენენ მასწავლებლები, ლექტორები და ასე შემდეგ და მათ უყალიბდებათ ასეთი აზროვნება. რა თქმა უნდა, სტერიოტიპებია ჩემი აზრით. და დავამატებ იმაზეც, რომ ანუ ეთნიკურ უმცირესობებთან მიმართებაში არ ამგონია, რომ მათ დასაქმების კუთხით უფრო მეტი პრივილეგია ქონდეთ. მე ვფიქრობ, რომ ადამიანი, რომელიც ძლიერია კონკრეტულ სფეროში, რა თქმა უნდა, ის უფრო წინ წავა. თუმცა საქართველოს მაგალითზე ნაკლებად აქცევენ ყურადღებას განათლება, შეიძლება ნაცნობობის და ამ კუთხითაც აყვანილი იქნეს კონკრეტული პიროვნება სამსახურში. აი თქვენ ახსენეთ სტერიოტიპი და დაახლოებით იგივე შეკითხვა დავსვით აკოსთანაც. აი როგორ ფიქრობთ, აი საიდან მოდის ეს აღქმა? ან სტერიოტიპი რატო ყალიბდება, რა უწყობს ამას? ჩვენ მენტალიტეტიდან გამომდინარე ტრადიციები, რელიგია თუნდაც და ასე ყალიბდება ეს სტერიოტიპები. აუცილებლად მინდა გკითხოთ, აი რატომ ყალიბდება, რა უწყობს ხელს ამაზეც ვისაუბრებთ. მინდა გკითხოთ LGBT თემთან დაკავშირებით, გადაცემის დასაწყისში თქვენ ანა ახსენეთ, რომ განსაკუთრებით გრძნობი არეები, თქვენი თანატოლები და თქვენი გარშემოყოფები არიან სექსუალური უმცირესობებთან მიმართებაში და ისინი აცხადებენ, რომ იყვნენ თავისთვის, ოღონდ ჩვენ არ შეგვეხონდა, მხოლოდ აი საჯარო სივრცეში ამბობენ, რომ არ უნდა იყვნენ ისინი, არ უნდა ტრიალებდნენ. თქო მართლაც ასე მწვავედ აღიქვამენ სექსუალური წარმომადგენლებს? სექსუალური უმცირესობების თემა რომ ძალიან მწვავია, ეს მართლა ყველა მიცის. ძალიან რთულად აღიქვავენ იმას, რომ რომელიმე ადამიანს შეიძლება რა სხვა სექსუალური ორიენტაცია გააჩნდეს და კი ეს მართლაც ძალიან დიდი პრობლემაა, რომელსაც არასამთავრობო სექტორს ალბათ ძალიან ბევრი მუშაობა მოუწევს. იმიტომ რომ ხშირად ეს ადამიანები არიან ფიზიკური ძალადობის მსხვერპლი, ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლი და ყველა ცდილობს, რომ რაღაცნაირად გარიყოს ის საზოგადოებიდან. რა თქმა უნდა, საჯარო სივრცეში არავისგან არ არის მისაღები რაიმე თქვა ზედმეტი ფაქტი და ფიზიკურ სიახლოვე და ასე შემდეგ. როგორც ვთქვათ, ტრადიციულზე. ანუ ის არ იურიდიულადაც არ არის ეს მისაღები და იგრძელება ამაზე ჯარიმები, ხო? საჯარო სივრცეში გარკვეული ურთიერთობის დამყარება. და როგორც ვთქვათ, სექსუალურ უმცირესობებზე ვრცელდება ეს კანონი, ასე ვრცელდება არა უმცირესობებზე და უმრავლესობის მიმართაც და ზოგადად ადამიანს აქვს თავისი უფლებები და კიდე ერთხელ უფლებებს ახსენებ, იმიტომ რომ
არ შეგვიძლია არ გვაქვს უფლება რომ ვიდმე შევზღუდოთ როგორც შეიძლება რატომ შეიძლება გამოხვილი რომ ეს ადამიანები იყვნენ რაღაცნაირად გარკვეულ ჩარჩოში მოქცეულები და რაღაცნაირად საჯარო სივრცეში არ უნდა ჩნდებოდნენ აი კომპლექსები აქვთ უმრავლესობის წარმომადგენლებს არ ვიცი რაღაცა კომპლექსები აქვთ რა თქმა უნდა იმიტომ რომ გონიათ რომ ხო შეუძლია რომ მათთან იმეგობროს და ასე შემდეგ და ჩვენ შვილებიც ასეთები იქნებიან ხშირად მსმენია უფრო დიდი ასაკის წარმომადგენლებისაგან ეს ფრაზები რომ შიშია კი რა თქმა უნდა შიშია დაავადება გონიათ ვირუსული რომელიც ესე გადადის ჰაერწოთოვანი გზით ალბათ და შეიძლება ვრცელდება და ესე გონიათ რომ თუ იმ ადამიანთან იმეგობრებ და გაისაუბრები და ელაპარაკებ შენც გადმოგედება და შეიძლება შენც რაღაცა ორიენტაცია შეგეცვალოს და ხო უბრალოდ ცნობიერების პრობლემა თქო ფიქრობ რომ ისე როგორ ძანა რომ განსაკუთრებით მგზნობრები სწორედ ამ უმცირესობის ჯგუფის მიმართ არიან სტუდენტები და კი მეც ვფიქრობ რომ განსაკუთრებით მწვავე დგას ეს პრობლემა, იმიტომ რომ სხვა პრობლემთან მიმართებაში ურთიერთობები მაინც გვაქვს და განსაკუთრებით ახალციხეში და ჩვენს მხარეში, როდესაც ამდენი ეთნოსის წარმომადგენელი და სხვა რელიგიის წარმომადგენელი თანაც ცხოვრობთ და ერთად წავლობთ და ასე შემდეგ, მეგობრობთ ერთმანეთთან, მაგრამ ეს ისეთი თემაა, რომელსაც არ ამჟღავნებენ და შეიძლება ძალიან ბევრი იყოს, თქვათ, სექსუალური უმცირესობების წარმომადგენელი ახალციხეში, მაგრამ არ ვიცით, იმიტომ რომ ეშინიათ თავიანთი თავის გამოხატვა. და ამაზე საუბარი. და ამაზე საუბარი. კი, ამიტომ მწვავე დგას და როდესაც ვიღაცა გაიგებს, რომ შეიძლება რომელიმე ადამიანი იყოს სექსუალური უმცირესობების წარმომადგენელი, საკმაოდ ესე მწვავე განცხადებებს აკეთებს და მტკივნეულს იმ ადამიანის მიმართ. სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ესეთ დამალული თემაა. არა, ერთხელ გაჟღერდა იმ რაც გადაცემა დავიწყეთ და ვსაუბრობთ, არასამთავრობო სექტორი, ოჯახი, პროფესორ მასწავლებლები, როგორ ფიქრობთ, ანა იმაში რა განწყობებიც იკვეთება, თუმცა მე არ მინდა რომ ეს გამკვლევა თუნდაც გავიგოთ ისე რომ არ არის სტუდენტების შემწმარებლები, ოღონდ ამას აღიქვამენ ისე რომ რაღაცნაირად მტერიც უნდა გიყვარდეს, მაინც რაღაცა მტრის ხატად აღიქვამენ უმრავლესობა სტუდენტების უმცირესობებს. აი როგორ ფიქრობთ თქვენ, აი ამ განწყობების შეცვლაში, ან თუნდაც იმაში რომ საერთოდ არ ჩამოყალიბდეს ასეთი განწყობები და ასეთი დამოკიდებულებები სტუდენტებში, ვინ რა როლი უნდა შეასრულოს, მოკლედ თქვენ ახსენებთ კიდევ ერთხელ გავიმეორე პროფესორ მასწავლებლები, ოჯახი, არასამთავრობო სექტორი, როგორ ფიქრობთ მოკლედ აი რაში ხედავთ გამოსავალს, რომ რაღაცნაირად გვინდოდეს მაინც ის რომ ყველა ვიყოთ თანასწორი და არ გვინდოდეს რომ ვიღაცა იყოს მართლაც პრივილეგირებული, ეს ქართველი იქნება, მართლა დიდებელი იქნება თუ ვინც არ უნდა იყოს. აი არასამთავრობო სექტორზე ახსენეთ, არასამთავრობო სექტორი ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობს, თუმცა ეს პრობლემა მე ვფიქრობ რომ უფრო ოჯახებიდან მოდის და თავდაპირველად ოჯახებში უნდა მოგვარდეს, ასე რომ ვთქვა, და ეს სტერიოტიპული აზროვნება უნდა ეს სტერიოტიპები უნდა დაიმსხვრას და ანუ სხვა აზროვნება უნდა ჩამოუყალიბდეთ ბავშვებს და შემდეგ უკვე საზოგადოების მხრიდან და ასევე ტრადიციებით და მენტალიტეტით ასე თუ ისე ზემოქმედებს. მანდ და საინტერესოა თუ ყოფილიყავდეს მე საუბარი დისკუსია პროფესორებთან, ლექტორებთან ამის შესახებ, აი ლექციებზე რა ხდება აი ამ საკითხებთან დაკავშირებით? ამ საკითხებთან დაკავშირებით დისკუსია არ მქონია, მე ჯერ პირველ კურსზე ვარ და შეიძლება მომავალში რა თქმა უნდა იყოს. თაკო, თქვენ არ ხართ პირველ კურსზე? მესამე კურსზე ვარ, თუმცა მაინც არასდროს არ ხდება უნივერსიტეტში ლექციების განმავლობაში რაიმე მსგავს თემაზე საუბარი და დისკუსია, იმიტომ რომ როგორც ვახსენე, თქვენ ხომ არის საკითხები რაც შეიძლება დაკავშირდება, თია რაც შეიძლება ეთნიკ კურ რელიგიურ უმცირესობებს, იგივე სექსუალურ უმცირესობებს არ ვიცი, შესაძლოა რაღაცა სალექციო კურსში რაღაცა უმცირესობებთან დაკავშირებით მახსენდება ის, რომ ანუ ჩემი ლექტორების მხრიდან ხშირად მესმის ფრაზები, ანუ ამ ბოლო დროს ფილოსოფიის ლექტორმა ახსენა, რომ ძალიან მივესალმები სომეხ მოსწავლეებს, იმიტომ რომ არ ფლობენ ქართულ ენას, შემდეგ მოდიან უნივერსიტეტში და აქ სწავლობენ და ძალიან მისასალმებელია. თუმცა ერთ ჩემ მეგობარს ყავს ერთი ლექტორი, რომელსაც ანუ ძალიან ცუდი განწყობა აქვს სომხების მიმართ და ანუ ის არის, შეიძლება პირდაპირ არ გამოხატავს, მაგრამ არა პირდაპირ, ანუ ნიშნებზე და სხვა რაღაცებზე აისახება და აქედან გამომდინარე, ანუ ისიც არის ასე რომ ვთქვათ ზეწოლის მსხვერპლი, მაგრამ ის შეურაცხყოფა, დამცირება, დაცემა და ასე შემდეგ არ ყოფილა, თუმცა ნიშნებზე და რაღაცებზე აისახება.
Opila, čem šon tvoje še momenti, rodesac, tvoje sra, modit mi bazet, etnikulim cresovic, armat, gen lapsim, zalen, očakac, aulopen, magram. Zokal, mi da odkvaru, kanat lebi sistema, zalen, didim roli, jakus, mastan, mimar teba, ši da, halga zrtebi, zirita drus, at arepen, tvoje skolaši, at arepen, universitetči, da se ora da, kedan, alip teba, mati še hedule, bebidec, armat, gene, bide. Rogor, hejda, še da gebi den gaun dinere, ახალ გაზრდებს არც თუ ისე დადებითი შეხედულებები და წარმოდგენები აქვთ, რაც იმას ნიშნავს, რომ განათლების სისტემაში არის რაღაც ცვლილებები შესატანი და განსაკუთრებით სამოქალაქო განვითარების კუთხით იგივე საგნები შესატანი, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში ცვლილებები საჭიროა და ამას ძალიან აშკარად ვხედავთ. მე ვფიქრობ, რომ შეხედავთ გამოსავალს და თითქმის იწურება ჩვენი გადაცემა. ცნობიერების სამაღლებაში ვხედავ გამოსავალს. დინდა ამაღლოს ეს ცნობიერება. ანუ ნებისმიერმა პირმა, ანუ ერთმანეთს უნდა ამომაღლოთ ესე რომ თქვა ცნობიერება და უნდა გავაცნობიეროთ, რომ ნებისმიერი პირი არის საზოგადოების წევრი და არ არის იმის ღირსი, რომ გავრიყოთ საზოგადოებიდან და ეს მრავალფეროვნება არასისუსტე, არამედ უფრო მეტი სიძლიერეც არის და ამაზე დიდი სიმდიდრე არ არსებობს, როდესაც ფლობს სხვის ენას, კულტურას, ისტორიას და ასე შემდეგ. და როდესაც ასეთი მრავალფეროვნება გაქვს, ეს ნამდვილად სიმდიდრეა. შენს ქალაქში, შენს სოფელში, შენს ჯგუფში, შენს უბანში და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმრები. ძალიან საინტერესო იყო, რას ფიქრობთ თქვენ, როგორც სტუდენტები უმცირესობებთან მიმართებაში, თქვენ როგორ აღიქვამდით, მოკლედ, რელიგიურ, ეთნიკურ თუ სექსუალურ უმცირესობებს. ასევე საინტერესო იყო თქვენი მოსაზრება მასთან დაკავშირებით, თუ რას ფიქრობენ თქვენს გარშემო სტუდენტები და სამწუხაროა თაკოს პოზიცია, რომ შეიძლება მოკლედ ამ კოლების განზოგადებაზე შეიძლება საუბარი. ბუნებრივი არაფერს ვამტკიცებ, მაგრამ შეიძლება ვისაუბროთ განზოგადებაზე, რომ წინააღმდეგობრივია უმცირესობების მიმართ მაინც სტუდენტებში და თუ შეიძლება დავამატებ, რომ ჩემ ცნობიერებაში ძალიან ბევრი რამ შეიცვალა, ანუ მეც პირადად მქონდა ცუდი დამოკიდებულება სექსუალურ უმცირესობებთან მიმართებაში, მაგრამ როდესაც გავაანალიზე, რომ მეც ვარ უმცირესობა და როგორ იქნება თუ მე ასე მომექცევიან, ან მივხვდი, რომ ნებისმიერ პირს აქვს უფლება იცხოვროს ისე, როგორც უნდა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მე ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ თაკო თუმანიშვილი და ანა არუთუნიანი. ჩვენ ვსაუბრობდით TDI-ის კვლევის შესახებ, სტუდენტების განწყობა უმცირესობებისადმი და მედიის როლით. თუმცა ყურადღება გავამახვილეთ სწორედ სტუდენტების განწყობებზე უმცირესობების მიმართ. მე გემშვიდობებით ვმადლობთ, რომ გვიყურეთ და ვმადლობთ, რომ გვისმენთ. ნახვამდის.